გამარჯობა. მე ვარ ელენე. 4 წლის. ჩემმა დედიკომ და მამიკომ კარავი მაჩუქეს. თეთრი კარავი. ძალიან ლამაზი თეთრი კარავი. მე კიდევ უფრო გავალამაზე. გარედან თეთრი ვარდები ჩამოვკიდე. შიგნით თეთრი სათამაშოები დავაწყვე და ჩემი თეთრი კაბებით შევიტანე. თეთრი ფერი იმიტომ ავირჩიე, იმიტომ თეთრი ყველაფერს უხდება. თეთრი სულ სუფთა, კრიალა. თზე რასაც გინდა დახატავ და რასაც გინდა იმას დაწერ. რამდენი ხანია რაც მე დო ჩემს მეგობრებს. რა ესეთი გაკეთება გვინდა, რასაც უფროსების გარეშე სეუძლებთ. ისედაც სულ ხელში გვიშლი. ერთი წუთი თუ არ დაგვინახეს, მაშინვე იწყება. აბა სად ხართ? რას აკეთებთ? რამე სხვა რა ფუჭებთ? აქ იყავით, რომ ჩვენს ხედავდეთ. სულ რატო გვამოწმებენ? ვერაფრით ვერ გავიგე. ხო და როცა მითხრეს, დაბადების დღეზე საჩუქრად რა საირჩევო, ბევრი არ მიფიქრია. უკვე არჩეული მქონდა ეს კარავი და პირდაპირ ვაჩვენე. ეს მინდა მეთქი. დიდად აფხთეულებული არ დაჩდნენ. არ ვიცი რას ელოდნენ. ალბათ ფიქრობდნენ, რომ რომელიმე ზღაპრის, გმირის ჭვრიალა სასახლეს ავირჩევდი და ჯერ დედამ ჩემმა მითხრა. ელენე, ნახე დედიკო, ეს არ ჯობია? და იასფანისფერი სახლი მაჩვენა, ყვითელი ფრანჯებით. რაღა დრო ჩემი იასფანისფერი სასახლი. 2 წლის კი არ ვარ. მერე მამა ჩემმა ეს ნამდვილად მოგეწონებ და ბორბლებზე შემდგარი წითელი მანქანასავით სახლის ფოტო დამიდო. რა არის ბიჭი კი არ ვარ. არა მეთქი. ან თეთრი კარავი. ან საერთოდ არ მინდა თქვენი საჩუქარი. ქვიდან კედლისკენ მივდიავდი. ამან ისე იმოქმედა ჩემს ბებოზე, მაგიდაზე ხელი დაკრა და დაიძახა. რა გაუჭირეთ საქმე არ გესმით? რაც უნდათ ის უყიდეთ ბავშვს. ჩემ მშობლებსაც მეტი არაფერი, აღარაფერი უთქვამთ. და მეორე დღეს და როცა ერთად ვაწყობდით, კურიელის მოტანი ყუთში ჩალაგებულ ხის ჯოხებს და თეთრ ნაჭრებს ცოტა კი შემეშინდა. აი თუ ესეთი არ გამოვიდეს, როგორიც ფოტოში იყო. მაგრამ საბოლოოდ იმაზე უკეთესიც ამოღმოჩნდა. ისეთი რომ ჩემი მშობლებიც აფრთხილდნენ. კარავი სასტუმრო ოთახის ცენტრში დავდგით. ყველას გასოგონოდ ვთქვი, რომ აქ შემოსვლის უფლება ხოლო პატარებს ექნებოდათ. დიდი კმაყოფილება ვერ შევატო, მაგრამ არც პროტესტი გამოვთქვამთ. ახლა კი ჩვენ მეგობრებს ველოდები. სულ მალე ჩემი მეგობრები მოვლენ, ნინო და კატო. და ერთად მოვიფიქრებთ ძალიან მაგარ რაღაცებს, რაც მარტო ჩვენ გვეცოდინება და აქ მარტო თეთრ კარავში მოხდება. უფროსები აქ ვერ შემოეტევიან. ამიტომაც ეს ადგილი იქნება, რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ. ვიმღერებთ, ვიცეკვავთ და ძალიან ბევრ რაღაცებს გამოვიგონებთ. ისინი რომ მოვლენ, იმათაც კარგად გაგაცნობთ. ორივე ჩემზე უფროსია. ნინა 1 წლით, კატო 2-ით. მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. უი, გონი მოვიდნენ. მოდით გოგოებო, მოდით. ნახეთ რა სიურპრიზი მაქვს თქვენთვის. ვა, ეს რა მაგარი კარავია. საიდან? ჩემმა დედიკომ და მამიკომ მიყიდეს. მოგწონს? კი, ძალიან მომწონს. შიგნიდანაც რა ლამაზი ყოფილა. შეიძლება შევიდე? კი, მოდი. ეს კატოა. ეხლა მალე ლირაც მოვა. გონი მოვიდა. რა კარგია, ჩვენი თეთრი კარავია. მოდი რა ერთად ვიმღეროთ. გამომხედე მასპინძელო და ჭიქა წყალი წურია. და გოგომ ღვინო მომაწოდა და რა ყოფილა გურია. ამ სიმღერას ბაღში გვასწავლიან. ჯერ ბოლომდე არ ვიცით, მაგრამ არა უშავს, მაგრამ ვისწავლით და უკეთესად ვიმღერებთ. გითხარით, ისეთ რამეს გაკეთებას ვაპირებთ, უფროსებს რომ ძალიან გამოადგებათ. მანამდე კი უნდა გადავწყვიტოთ, რაივში გავიდეთ, თუ იდეები დავდოთ. კატო ამბობს, მოდი რადიო გავაკეთოთ და ამ კარავიდან ველაპარაკოთ ხალხსო. რა გაჩინებთ? ჩვენ მართლა ძალიან ბევრი რამის შეცვლა შეგვიძლია. მოგვისმინეთ და დარწმუნდებით. ეხლა ცოტა ხნით უნდა დაგემშვიდობოთ.